თუ იკითხავს ვინმე, ყავდა მტერი, ერთადერთი მტერი ყავდა სიმართლე. მსოფლიო ადამიანი იყო ის. ეს ადამიანი ღმერთმა მოავლინა არა საკუთარი თავისთვის, არამედ სხვებისთვის. ასე აფასებენ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს, პროფესორ ომარ ნემსაძეს კოლეგები და ოჯახის წევრები. Medicinis sferos damsakhurebuli moghvatsis khvasakhis khirurgisa da stomatologis gardatsvalebidan ukve 20 tseli gavida. Tumtsa miukhedavat am periodisa specialistis mier danergili miqtsavebi khvasakhis khirurgiasa da stomatologiashi momavali taobis specialistebshi dghemde mnishnelovan gamostilebat rcheba. Omar Nemsadze 1929 წელს ზესტაფონში დაიბადა და დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტის სტომატოლოგიური ფაკულტეტი. შემდეგ იყო რთული, მაგრამ წარმატებული გზა თავის დამკვიდრებისთვის. 1995 წელს კი თანადამფუძნებლებთან ერთად დააარსა თბილისის სტომატოლოგიური ინსტიტუტი, რომლის რექტორიც თავად გახლდათ. მას ეკუთვნის საქართველოში პირველი სტომატოლოგიური გაზეთი „ეშვი“, რომელიც მისი დაუღალავი შრომის შედეგია. ავტორია 300-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის. ომარ ნემსაძე ის სახელს უკავშირდება 26 საავტორო მოწმობა გამოგონებასა და პატენტზე. ამასთან ერთად იყო 11 საკანდიდატო და 2 სადოქტორო დისერტაციის ხელმძღვანელი. მისი დიდი დამსახურებით და ავტორიტეტით საქართველოში ხშირად ჩამოდიოდნენ მსოფლიოს წამყვანი სპეციალისტები და ქართველი სტუდენტებისთვის უფასოდ კითხულობდნენ ლექციას, სემინარებს. როგორც ომარ ნემსაძის დაამბობს, მრავალი წარმატებისა და მიღწევის მიუხედავად ექიმისთვის ყველაზე მაღლა სამშობლო იდგა. ყველა საქმე სამშობლოს სიყვარულით აკეთებდა და უმთავრეს მიზანს გაჭირვებული მოქალაქეების დახმარება წარმოადგენდა. ყველაზე მტკივნეული მის ცხოვრებაში იყო სამშობლო. თუ თითოეული შენგანი ერთ აგურს მაინც დავდევ იმ გზაზე, რომელსაც საქართველოს წინსვლა ქვია, მაშინ კორუმპირებულებს ვერევითარ. Და როგორ ხაცდილობდა, ფიქრობდა რა გაიკეთებინა, რომ ოდნავ მაინც წახმარებოდა და ასეც მეაგნო, აი ამაზე გავამახვილებ ყურადღებას. ეს იყო უფასო სტომატოლოგიური კლინიკა, სადაც პაციენტები მოდიოდნენ, კურნალობდნენ, არაფერს არიხდიდნენ, მიდიოდნენ, მაგრამ დაიბადება კითხვა საიდან. აპარატურით ამარაგებდა მისი ევროპელი კოლეგები, მეგობრები, ბორმანქანებით და დანარჩენი წვრილმანები მისი ღარიბის ჯიბის საშუალებით ხდებოდა. საბედნიეროდ ჩვენ მოახერხეთ ის, რომ გვაქვს უფასო სტომატოლოგიური პოლიკლინიკა. უკვე 4 წელია, 4 წელი გახდება დეკემბერში, ეს პოლიკლინიკა ფუნქციონირებს ბაქოს ქუჩაზე, თბილისში მუშაობს. 4 წლის განმავლობაში ამ პოლიკლინიკაში გატარდა 15,000 პაციენტი. უფულო, თავდომილი, მშიერი, ტოლვილებისაგან შეწუხებული, ტოლვილები, უწევრები, ინვალიდები და ნებისმიერი მსურველი. სახლშიც ყოველთვის საქმიანს მუდამ წიგნი ეჭირა ხელში, რადგან მედიკოსისთვის განათლება, სიახლეების ძიება და განვითარება ყველაზე მნიშვნელოვანი გახდათ. სახლში სამუშაო პროცესი იყო წიგნი. მაგიდა იყო სავსე გადაშლილი წიგნებით, კიდევ გვერდზე პატარა მაგიდა სკამი და ეს სხვისი თვალისთვის ტოვებდა ქაოსის შთაბეჭდილებას, მაგრამ ამ ქაოსში მას წესრიგი ჰქონდა, სადრა როგორ იყო. მახსოვს თავისი რაღაცა ინსტრუმენტი გამოიგონა, პირისღრუში სამუშაოდა, რომ კითხესო საიდან იპოვე და დაამზადებინა და უკვე ეკავა ხელში ოპერაცია და რომ შენიშნეს რა არის, საიდან მოდი, ენციკლოპედიაში წავიკითხე სადღაცო და არაფრით არ დაიფასებდა თავს, უაღრესად მართალი. ომარ ნემსაძის ღვთაებრივმა სახემ ჩამომიყვანა საქართველოში, რომლის შესახებ წარმოდგენაც არ მქონდა და მისი ქვეყნისთვის გავაკეთე კლინიკა. ეს კაცი დიდი პატივის ღირსია. ეს სიტყვები დასავლეთ ევროპის იმპლანტოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტ პროფესორ ჰოლგერ ბურკელს ეკუთვნის, რომელთან თანამშრომლობის შედეგადაც 1998 წელს პირველად დაარსდა ქართულ-გერმანული დენტალური იმპლანტაციის ცენტრი. მედიკოს მსოფლიოს მასშტაბით იცნობდნენ და აფასებდნენ კოლეგები. ომარ ნემსაძე აღიარებულია როგორც საქართველოში ძვალ რეკონსტრუქციული ქირურგიის ფუძემდებელი. მასთან ურთიერთობის წლებს ახლა კოლეგები და მეგობრები იხსენებენ. უზარმაზარი პიროვნება იყო თავისი ადამიანური მონაცემებით, თავისი ინტელექტით, მისი მეგობრებთან ურთიერთობით, პაციენტებთან ურთიერთობით, ახალგაზრდათაობასთან ურთიერთობით და
Ești cu ის ადამიანი da, ის პიროვნება, რომელიც საკუთარი თავისთვის არ არსებობდა. Არასდროს არ უთქვამს ომარ ნემსაძეს, რომ აი ეხლა მე მივახციე რაღაცა გარკვეულ მწვერვალებს და ეხლა შემიძლია მე ფეხი ფეხზე გადავიდო და დავისვე. Ესე იგი, არც ერთი დღე არ არსებობდა წიგნის გარეშე, არც ერთი დღე არ არსებობდა კითხვის გარეშე, არც ერთი დღე არ არსებობდა მისი, ესე იგი, წერის გარეშე. Სულ მუშაობდა, სულ ჩართული იყო თუ გონებრივად, თუ ფიზიკურად, დღემდე აქტუალურია მისი გამოგონებები. Დღემდე აქტუალური არის მისი ეგრეთ წოდებული ტექსტ სახელმძღვანელოები. Დღემდე მოღვაწეობს და აგრძელებს მუშაობას ის თაობა, რომელიც გაიზარდა მისი ხელმძღვანელობის ქვეშ. Ადამიანური ურთიერთობები, ეს იცით რა, ისეთი რამ არის, რასაც ალბათ ვერ ასწავლი და ვერც ისწავლის ადამიანი, ეს მას თან დაყვა. Ეს იყო საოცრად მომხიბვლელი პიროვნება. Მოკლედ რომ დავახასიათოთ ბატონი ომარი, მის დასახასიათებლად შეიძლება გამოდგეს სულ რამოდენიმე სიტყვა: მამული შვილობა, პატიოსნება, პროფესიონალიზმი, უკიდეგანო კაცთმოყვარება. Ის ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა განვითარებას, განათლებას, პროფესიულ განვითარებას და თანამედროვე სამკურნალო მეთოდების დახვეწას. Ასევე ის იბრძოდა, რომ კურნალობა მოსახლეობისთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი. Არაერთი შეთავაზება ჰქონდა, რომ საზღვარგარეთ ემუშავა, მაგრამ ის ამაზე არ თანხმდებოდა. Მას უნდა და ყოფილი დარჩენილიყო ქართული მედიცინის და ქართული ხალხის სამსახურში, რასაც უანგაროდ ბოლომდე ემსახურა. Მას არ აინტერესებდა ქონოდა კეთილმოწყობილი ბინა პრესტიჟულ უბანში, მანქანა, აგარაკი, მაგრამ სამაგიეროდ ის საკუთარი ჯიბიდან უხდიდა სწავლის საფასურს თავის ნიჭიერ, მაგრამ შეჭირებულ სტუდენტებს. ბატონი ომარი ნემსაძე იყო პატიოსნების, ინტელექტის, სიკეთის, პროფესიონალიზმის განსახიერება. Მე როდესაც რამე ოპერაციებს ვაკეთებ ან რაღაც წარმატებას ვაღწევ, მაინც მახსენდება ბატონი ომარი ნემსაძე, იმიტომ რომ მან მე დამაყენა გზაზე, რომელიცაც ვიარე და მოვედი იქამდე, რაც დღეს წარმოადგენა. თუ მე ვითვლები ბატონი ომარი ნემსაძის ერთ-ერთ საუკეთესო მოსწავლე, მე მიამაყება, რომ ვარ ბატონი ომარი ნემსაძის მოსწავლე. მას მე ყოველთვის ვთვლი არა მარტო მასწავლებლად, არამედ ჩემს მამად, იმიტომ რომ ბატონი ომარი ნემსაძესთან გაცნობა მოხდა იმ პერიოდში, როდესაც მე მამა დავკარგე. იგი იყო შავი ზღვის ქვეყნების ყბასახის ქირურგთა და სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, საქართველოს სამედიცინო ბიოლოგიურ მეცნიერებათა აკადემიისა და ნიუ-იორკის მეცნიერებათა აკადემიის წევრი. ასევე მსოფლიოს ყბასახისა და ევროპის ქალა ყბასახის ქირურგთა და სტომატოლოგთა ასოციაციების წევრი. ომარ ნემსაძე 2001 წელს 61 წლის ასაკში გარდაიცვალა.